გამარჯობათ ხალხნო და ჯამაათნო. მოვიდა დრო უსაშველოების პირველი სეზონის ბოლო სერია დავარეაქტოთ. ანუ ბოლო სერია. წარმოიდგინეთ სეზონის ბოლო, როგორც მთავრდება სეზონი, მერე იმ ხოდით ელოდები შემდეგ სეზონსაც. ასე რომ ვნახოთ როგორი იქნება. მე კაზანჯა, გრიგალჯვი და ვასკა ვართ. ხო და დალაიქეთ უეჭველი, არხი გამოიწერეთ 40,000 გამომწერზე უეჭველი უნდა ავიდეთ, რაც შეეხება ბოლო სეზონს, რო გითხარით დავარეაქტებთ. ბიჭებმა მითხრეს, რომ ღადაობაო არ არისო, რომ ესეო რეაქტს უყურონო რა, ეხა რას გეუბნებით უყურეთ, მომისმინეთ. ღადაობაო არ არისო, რომ ესე იღადაო, იკაიფაო და რეაქტს უყურონო, უნდა ჩაუჯდეო და უყურო რა ჩვეულებრივ მთელ სერიალსო და გაგისწორდებათ? პროსტა რომ ესე დაუჯდეთ და უყუროთ. მაგიტომაც აღარ ჩავწერე რეაქტი, რავი რო არ გაუსწორდეთ მეთქი რა აზრი აქვს. გავშალეთ. Вот сейчас и спросим. Вот, все готово, салатаним. Дуже дякую. Что? Это большое спасибо. თქვენ ხორებო, თქვენ გაჯვით თქვენ ქვეყანაში და იქ ილაპარაკეთ რუსულად, ხო გაიგეთ? რუსკი კარაბლიტი ნახუი! Слава Украина! Ми з України. З Украины мы. What? С Киева. Украины любил. Sorry. Sorry, ничего. Извините, девочки, it's my лавчина. Красивый day. აი, ლაუჩინა. მე როგორც რუსულად ლაპარაკობ. ეგაა ძმაო, ახალი კატალიზატორი ჩავაყენე. ყველაფერი გავაკეთე, რაც გასაკეთებელი იყო. ან ყველაფერი რიგზეა, ხო? დიახ, წავატანებ. რობერტ, ძალიან კაი. ძალიან დიდი მადლობა რა და მინდა რომ სულ ბედნიერი იყო შენ რა. გაიხარეთ. სულ მშვიდობით იარეთ. ძალიან მიყვარს. დახვამდის. აუ, მადლობა ფისო. წავიდეთ? ერთ წუთი. მიხარია გახარებულს რო გხედავ. ოპა. რა ბიდო. რაღაც უნდა გითხრა. მითხარი? რო გელაპარაკე ამერიკაში წასვლას ვაპირებ მეთქი. ხო, მახსოვს. შემიძლია მანქანა დამიგებდო. მალე მივდივარ. მაგარი. აქვს უკვე მეკაბე. დღეს. დღეს? მომენატრები. მეც. და იცი რა ვიფიქრე? სანამ წავა. ხო არ განმარტოვდეთ, ა? სასტუმრო ვიქირავოთ. შამპანური და ჩვენ ამ დაგროვილ ცურულებს მივცეთ რეალო. აუ, გთხოვ, დღეს არა რა. გამინჯე რა. ეს არა, კაი რა, რა. დღეს მივდივარ როგორც. მთელი სერიალია დაგდება რა. ხო შეიძლება ერთხელ მაინც მაღისო და გამისწორო ეს დედამოტყნული არა? რავი, დაქუქე და წავედი. მთელი სერიალია დაგდებო. ვა, რა ხდება ბრა? ღმერთმა დაგვიცეს. ღმერთმა. ჭკუით აქ. აი ვინ შენ მაგარი ჯიპი არ გიყიდოს რო ჩამოვალ იმ ზაკაკი აბა. მე სიტყვაობა. მე შენგან არაფერი არ მინდა, არა. შენ იყავი კარგად. რაც შეეხება ჩემ მანქანას, ჯერჯერობით არაფერს არ უჩივი. აუ რა მაგარი კაცი ხარ ბიჭო დამლოცეთ რა მამაო რა. ჭკუით, ზაკა, ჭკუით. გაიხარეთ საერთოდ ყველაფრისთვის დიდი მადლობა იმ ტელეფონისთვისაც და ყველაფრისთვის გახვამდის. რა? ეს კაცი მსახიობი იქნება? არ ვიცი. ფუ ეს ყალე. არაფერი. ტელეფონი დავიბრუნე. შეგიდე მთელი ამბები რო ატეხე ამის გამო, ა? აუ მამაო, რაღაცა მინდა რომ გთხოვოთ რა. ტელეფონი დამელომბარდა რა. აი რო არ დაგიმალოთ, ბოროტს ავყევი და მაგარ შარში ვარ რა. აღარ იტყვი რა გინდა და თქვი? ხო. ძალიან კი მსხვენია, მაგრამ აი არავისთან აღარ მაქვს მისასვლელი რა. მითხარი, გისმენ მეთქი, აბა მითხარი. ერთი კვირით რო ეს ტელეფონი მათხოვო, შეგიძლიათ? იმენა ერთი კვირით რა. იმენა ერთი კვირით. მერც უკვე გავგიშდები, ზვა ტელეფონს ულობარდებენ მეორეჯერ. რა გახდა? გადააშინე. გაუმარჯოს. ო, როგორ ხარ, ჩემი ძმაო? მაგრად ბოზები ჟინაზე. ხაჩო როგორ არის ჩემი ძმა? ისე ოპერაცია შეერთებული. ამ ხელა ინფარქტი გადაიტანა, რას ამბობ? ხაჩო მაგარია ძმაო, მგელია გამოძვრება. ო, იასნია, ეგეთებიდან გამომძვრა, ლატო მაგარია. ო, იასნია რომ გამოძვრება, რა თუნა იასნია გამოძვრება, იასნია თო გამოძვრება, აბა რას იზავს? გვეჩქარება და მოყომარდი რა მალე. მოიცა, ჩემი ძმა, შენ ის არა ხარ? ბუასილის რეკლამაში როა? მერე მერე აგრას ანუ პრიჩინა ჭირდებოდა. არაფერი. ეს მაინტერესებდა რა. მართლა შველის? მართლა შველის. ტესტავს მე და ეხა აბა რა რა მისმინე აი ეს მაყუთი ხაჩოს ოჯახში აწოდე რა. მოვიკითხავ იცოდე. რას ქვია მოიკითხავ, შევაწოდე. რას ქვია უნდა შეაწოდო და იმას. იასნია შევაწოდე. ო იასნია შეაწოდე. შევაწოდებ, აბა რას ვიზავ? აბა რას იზამ ბიჭო? ხო, აბა რას ვიზავ? მაგრა ძმაო. მაგრა ძმაო. შეაწოდე. მე სიგარეტი არ გაქვს? აბა რა გაქვს? ვა, ზაკასი ძლივს გიცანით რა. ო ბიჭო, რაღაცა ისეთი თემაა და. მშვიდობა. კი, მშვიდობა არ აქვთ ბოზებს, ბიჭო. ბიჭო, ცინცა მოკითხვა გადმოგცა შოკიდან და რავი, მადლობები შემოგითვალა რა და რავი, ჩემს გვერდით მიგულოსო თუ რამე დაჭირდესო. მაგას ვენაცვალე,ტო. მაგრამ მამეთ აქ რაღა უნდა დამჭირდეს, ბიჭო, აი დღე-დღეზე ვიხევი ამერიკაში და ეგაა. საოლები. ო, როგორც იქნა მოვიხოდები, ბიჭო. იცი ვისთან მივდივარ? ვისთან? ტოლიკასთან, ბიჭო. ო, რა ერთად ვიპადელნიკებთ და რამე. ო, საო, მე ერთი თქვენკენ ძმა უფალი გფარავდი. გაიხარე, ჩემო გეო. მაინც ერთი წამი ძმებო. მაჩუქე! რითი გადის რა ძმა? ეს რა არის, მიქელა ხარ ბიჭო? შენ ვიზე რას ამბობ? აა, ეხა. ცელია რა. და რა ადგინდა? რა მაჩქეს და წამოვიღე. არ ვიცი, აი ეს კონვერტი გამომართი, ლიზას აუტანე და რასაც გინდა გაჩუქებ. იქ სათვალე მაჩქე. სხვა რამე მთხოვ. მაშინ ეგ ქუდი მაჩქე. აუ, ბიჭო, სხვა რამე მთხოვ, ფულს გაჩუქებ. მართლა მაჩქებ? იასნია, ბიჭო, აიტანე და გაჩუქებ. დავაი. ბოდიში იმ დღევანდელის გამო. შენ არ უნდა გენახა. მე ამერიკაში მივდივარ, მოვიხოდები და ეგრევე ჩამოვალ. მინდოდა მეთქვა, რომ სერიოზულად გიყო. სანამ მე ჩამოვალ, ეგ დანა გედოს მაინც ყოველი შემთხვევისთვის. ხო იცი 1000 ბოზი. დანა როცა დახედავ, ის დახილოთ ვინ გაიყვანა დენისი. დალშე WhatsApp-ზე დაგესვიაზე. შენი დალშე WhatsApp-ზე დაგესვიაზე. ბიჭო, ნახე რა ხდება. მაგარია. გამარჯობა. აგერ პირველი რეკლამა ბრა. ჯოინტები დავიცრიოთ ეხლა. ჯოინტები არა, სირი, ბიჭო, რეებია, შეხედე თუ. რა ჯოინტი. გამარჯობა. ვერამდე ეწუწე ხართ? აა, ყიდი? ბიჭო, ეხლა დავიწყეთ გოჯო. ერთი მერვე წუთია ჯერ. არაფერი არ მომხდარა ვაფშე. არ გვაწვალო, არ გვატარო ეხა რა, იქ ტყეებში და სადარბაზოებში ტყუილად და. არა, მეგობრებო, ჩვენთან ყველაფერი მხოლოდ გროინგისთვის არის. ისთვისო? გასაზრდელადო რა. ისთვისო? ხო. და ის რა პონტია? ეს CBD არის. CBD ამშვიდებს და გარდა ამისა შეუძლია ამშვიდებს, არა. ხო. კარგია. კარგია. ამშვიდებს მხოლოდ, მეტი არაფერი. მეც ზუსტად ეგ მინდა გენაცვალე. და რისი გაქვს? შემიძლია შემოგთავაზოთ შოკოლადი, ჟელიბონი, კანფეტები, საღეჭი რეზინი, ასევე ჩაი, ყავა და შამპუნი საკვენის კი. ყველაფერი მოგვეცით. და ჯოინტებიც ყველაფერი მოგვეცით. რა. აი და ის მწვანე ყველაზე დიდი რო გაქვთ აი ეს ხო? კი ბატონო. ვა, ეს ამხელაა ბიჭო. ხო და აი გვინდა ზუსტად ტელუბანს გაუსურდება ძმაო, ნახე რა, მაგარ ეს დავითი. რა მაგარი. ეგა ლადო. ნახე რა სუნიასთვის. ბიჭო, აქ მომდის სუნი ყას. ნახე რა სუნიასთვის ეს რა იქნება თო? აუ ისე ბიჭო, ესე მშვიდად რო ფაქტი აგვეღო, გახსოვს? გახსოვს? არა, ჩემო. ხანსად დავდივარ მაგარ პალასაზე ვარ, ძმა, გენაცვალე. მაგარზე, ლადო, მაგარზე. მაგარი იქნება. მე ხა ჩავიჯვავ. მოგზანდით. გამარჯობათ. გამარჯობა. რა სულიასთისო ეხა პასრობდნენ და ხო, მაგარი სუნია. რა სუნია ეს? ხო არ გამაკლებთ ბიჭო? აი რა მოგევიდა, უფროსო პლანია რა გერაინს ხო არ ვიჩქირავთ ძმაო. ხო არა, დიდი მადლობა. ეხლა რო გადაგათრევ კაპეზეზე, მერე მელაპარაკე გერაინზე და მოსაწევზე ბიჭო. აი რა უფროსო, დისკია. ხმა ბიჭო. ფაქტი ამოიღე. ფაქტი მეთქი ბიჭო. არა მარტო. უფროსო, შეხედე ძმაო, რეპერი კაცია, კლიპებში იღებენ ძმაო, ხელოვანი კაცია, რა მოგივიდა ძმა. შენ ახარ? ხო რა. შენ ახარ ე? მაზია რა. რაც ეს მაზი ვიშოვე, იმის მერე ამოვისუნთქე ბიჭო. მაგარი მალამოა თო. ჭუმბურიძეს მალამოს უნდა უმადლოდეთ. აქ ვიშვებ უფროსო, შენ. წადი, თქვენ საცოდავებოდი. რა გაგვაქვს. ხელი ბიჭო, ხელი. აუ რა გატა. დავიდა. მადლობა თო, აბა. გავიდა. დავიდა მეთქი. აუ ჭუმბურიძე რაში გამომადგა ბიჭო, რაში გამომადგა? ხო ხატა. კაროჩე, ეხა მიდიხარ ბათუმის პორტში, იქ ხვდებათ მურთაზა მამალაძე რა. კაროჩე, დაიმახსოვრე მურთაზ მამალაძე. მაგასთან მიდიხარ და იქ ყველაფერს დაგაკვალიანებთ რა. ჩვენ ვაფშე გვეგონა რომ გავფრინდებოდით. ბიჭო, ბაზარი არ არის, გაფრინდებით, ძმაო, მაგრამ სანამ გაფრინდებით, ეხა რუმინეთამდე გემით უნდა მიხვიდეთ, ხო ვაზე ხა მაგარი კრუიზნი ლაინერია. მერე იქიდან რუმინეთიდან გაფრინდებით პირდაპირ, ძმაო, მექსიკაში მაგარი ბოინგით რა. მამალაძე ვაფშე ბოლომდე მოყვება, ძმაო, მექსიკამდე. მერე იქ გაბარებ ჩვენიანებს, მოხედავენ. კაროჩე ხა მექსიკაში რაღაც 1-2 დღის, ხო ვაზე ხა ჩასაჯდომი გექნება, მაგრამ მერე ეგრევე შტატებში ხარ რა. ეხა როგორც ვილაპარაკეთ, ხო ვაზე ხარ, თო? აჰა, იასნია. კაროჩე გოგით. ჩვენ ეხა დავგაზათ ბათუმისკენ. ფული შენ გაქვს ძმაო. აბა შენ იცი. კაროჩე, ეხლა რასაც მამალაძე გეტყვით, იმას აკეთებთ რა. და ყველაფერი ხუთიანზე იქნება, ძმაო. დავაი, აბა თქვენ იცით. აბა, დავაი. დავაი. კარგად. ოლიკა მოგხედავს თქო, ხო გითხარი არა? ტოლიკა არა პროჭა დაგხვდება ტრაპთან რო ჩახვალ რა. ბიჭო ვაფშე რის იმედზე ხართ ერთი გამოგებინოს. აუ ხო ვიბაზრეთ 1000 ჯერ, ეხა რა პონტიც აიგა და მივდივართ რა ლადო რა. რა გინდა ეხა ვისთან მიყავართ ვაფშე? ჩემი ძმაკაცის შვილია, ისედაც უნდა იცნობდე შენ რა. ხო და მაგის ძმაკაცია ამერიკაში. 10 წელია იქ არის, მოხოდილია. იგრებ დაგვხვდეთ რო ჩახვალ ძმაო. არ ვიცნობთ და რა პონტი არ ტეხავს და. ვინა რად გვინდა? ბოლო-ბოლო დაგალაპარაკებთ და ან რაღაცა რჩევას მოგცემთ, ან გზას გასწავლით, ბიჭო. ამერიკა შენ ჩხორო არ გონია, ბიჭო. ადო როგორ ხარ? გამოს. ზუკა ძმაო. რა ხდება, ხომ მშვიდობა? კი, პატარა საქმე მაქვს რა. ეს ჩემი შვილი გაგაცანი ხო? ამოიქით ვისაუბროთ მაშინ. ეს მისი ძმაკაცი და აუ მაგრად მიტყდება რა მაგაზე დარეკვა რა. ბიჭო, ხო იცი მამა შენი როგორ მიყვარს თო? ბაზარი არაა, მაგრამ ეგეთ რაღაცაზე დარეკვა მაგრად მიტყდება რა. ბიჭო, ერთი ზარის განშვება რა გახდა, ბიჭო რა. კარჩი, როგორი თემაა, იცი ჩემი ძმა? ხვალ მივდივართ ჩერეზ მექსიკის რა ბიჭები და რაღაცას თუ გვირჩევდა, ეგ იყო სულ ეხა ისეთი არაფერი ეხა. ხო, მაგრამ ის საერთოდ სხვა თემაშია რა. კაროჩე, ტყილა ვაწუხებთ რა ამ კაცს რა წავედი. მაინც ერთ წუთს. მინდია. ბიჭო, რამდენს მალაპარაკებ, თო? ერთი ზარი საქმე მაქვს მართლა სერიოზული. კაი, დავრეკავ მაშინ. დავრეკავ. კაი ხარ. ჯიგარი ხარ ჩემო. მერაბ როგორ ხარ? გაუმარჯოს ძმაო, მადლობა მე არა აუ, ფუნტად მერაბას დაურეკაც რა. აქ არიან ჩემი უბნელები, ჩემი მეგობრები. როგორ უყურებს შეხედე გთხოვ. აი, ლადო თუ გახსოვს მამა ჩემის მაკაცი, მაშინ რომ დამირეკე და მთვრალები რომ და ლადო ვაფშე რომ ვერ მიხვდა ვინ არის. ესაუბრე. ხო, ვერ დამღა. მერაბს გაუმარჯოს, ძმაო, ლადო ვარ, კერვალიშვილი. თუ გახსოვა. გაუმარჯოს ძმაო. გეგენაწოლ. მე ზუკა ვარ, ჩემო ძმაო, შემოგევლე, ვაფშე არ ველოდი ეხა შენ რო დაგელაპარაკებოდი, მაგრად მიყვარხარ ჩემო ძმაო. მე კი არა, რავი, ვისაც შენ არ უყვარხარ, რავი, მის დედას შევეციმე. ლადო, როგორ გაყეცა ეხა გავკიშდები. მერაბის სიცოცხლე, თო მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ვიცნობდეთ ერთმანეთს რა, პატივს გცემ ძმაო. მერაბ, ჩემი ძმა, რა ხდება ახალი ამერიკაში, როგორ ხარ ძმა? რა საყიდა? შენ როგორ ხარ ძმაო, მადლობა მე არა მეშავ. შინაური აღმოჩნდი ჩემი ძმა და რაღაცა მინდა რომ დამაკვალიანო რა, რაღაცის კითხვა მინდა ძმა. ისმენ ძმაო. კითხე ერთი რა ხოდით ჩამოდი. რა ხოდით ჩახვედი ჩემი ძმა ამერიკაში? რა ხოდით ჩახვედი? ხვალ გაზავთ, გაიგე, ჩერეზ მექსიკა და აი, ეგ აინტერესებთ რა. ბაზარი არა გეტყვით მე რაც ვიცი. გაიხარე. ის მითხარი რა ერთი რა ვაფშე სარმენად ამერიკა კაია თუ ევროპა ჯობია, აბა? მაგას ვერ გეტყვი ძმაო, მე ჯერ მშენებლობაზე მუშაობდი, მერე ვარჯიშობდი. მაიცა, ჩემი ძმა, შენ ვაფშე რა თემაში ხარ ძმა? როგორ გაყედა? ეს ვერ მიხვდა ვინ იყო. ხო და ბიჭო, ჩემი ძმაკაცები რო გააჩერეს თო, ანსამბლი ვარ თო, უთხრეს და ვაფშე ყველა გაუშვეს. სად? სად და საზღვარზე თო, გემი, ეგენის გემზე იყვნენ რა. და ვერ დაწეს? ბიჭო, ისე შეუსრულე, ეს ანსამბლი ვართო, ძმაო, აზე ხარ და გაველა გაველა. აზე ხარ ბიჭო, რა დამოზგე, სავალ ძმაო. კაი, წავედით ახლა, მიდი რა, მე დღესვე უნდა ჩამოვიდე რა. ედი ჭკუითი არეთ რა. სპარტაკას ველოდებით და ეგ არის რა. ლადო, შენ არ გემშვიდობები, ნახავ ხვალაც ზეგაც, მაზეგაც, იმის მერე, კიდე იმის მერეც და ასე რა. ეს ხო სულ წუწუნებს რა. მაგრად ეხავს რო რჩები ჩემო ძმაო რა. აი რა. ამას შეხედეთ ბიჭო. შენ არ მომეკარო ჩემი. ბედნიერი დღე. ბიჭო, რა მაგარ ვიძე ხარ? უტანკა ხარ? აი ეს გაცმევს ხოლმე მე. ეგრე გაცმევ კი არა. თქვენ რა გაცვიათ ვაფშე? ბათუმში მიდიხარ თუ ბალღოჯინაში ძმობას გაფიცებ რა ცოტა. სადა? ცოტა სილაღე მეტი რა. მაიცა რა, დაემშვიდობი აგერ კაცს. ჩემო ოქრო. რა მაგრად. ძალიან მიყვარხარ რა, ჩემი ბავშვობის საუკეთესო ადამიანი ხარ და ეგრევე ერთ წელიწადში გელოდებით იქ რა და გამოვაგზავნეთ რაღაცებს. ვატო. დავაი ლადო, აბა. ვატო. ჩიტო. აბა შენიც იშვილო ჭკუით რა. წამო რა ბიჭო რა, რას მატირებ აქ? აი ხო ვილაპარაკე ბიჭო. ისე ვაფშე პროჭას იმედზე სად მიდიხარ? მაგაზეც ხო ვილაპარაკე. აი, დავაი, დავაი. ღმერთით იარეთ, აბა მიდი. ჭკუით ბიჭო, შუაზე იყავით. დავაი ლადო. მაგრად, მაგრად. ბათუმში რო ჩახვალ დამირეკეთ. აუცილებლად, აუცილებლად. გავიგე. ბიჭო, იმაც თუ რაღაცა ანსამბლი ხარ, ხო იცი, ხო გაიგე. ბიჭო, გავიგებ. ხო რა. შენ ცდი, შენ მიცდი, შანსი არა რომ არ იყოს შანსი. არის შანსი არა რომ არ იყოს შანსი. შანსი არის შენში, რომ სამყარო შეცვლი. თუ კი კი შენ მცდი, შენ მოიცდი. ისეთი რა გთხოვე, არ გაჩერდე მეტი სიყვარული მომე. ისეთი რა გთხოვე, არ გაჩერდე მეტი სიყვარული მომე. ჭამე და წავედი მე რა. აუ, კაი რა, სად გეჩქარება, შევჭამოთ ცოტა, მერე საღამოს გავისეინოთ, ვეკუსკუსოთ. და ხოლდილი დაგაზერა. ხო არ გადაავ, სად მიდიხარ აბა მართლა ტო, ეხა ესე დაბრედილი ტო. აი შეჩემა. ყოველ წელს მგონია რომ უნდა დამიჭირო, აი ბიჭო, ნუ გაატრაკე შენ მართლა რა ეხა ბარი გაიტყვის წამლის პული მომპარესო თუ რა გინდა? იქშივლებს. ხო, იქშივლებს. მე არ იცი ეგენი ვისთან არიან შეკრულები? სერიალში კი არა ხარ ბიჭო. დავშვიდი დესუზა. შენ არ დაირჩე. მომისმინე ეხა. ეხა აქ ვიკიშკაოთ, მერე წავიდეთ, ცოტა გავატრაკოთ, ვნახოთ ბათუმი, დაისვენებ და დილით დაგაზაო რა. всё, ეგ არის. დავაი, მიდი შეუბერი, გადაიღე. არა, უნდა წავიდე, შენ ძმობას ვიცავ რა. ხოძე ვარ, რა გინდა, ხოძე ვარ. აუ, რა ვიცი, ძმაო, თუ ეგრე გიჭერს წადი, რა ვიცი. კი არ მიჭერს ბიჭო. ხვალ დილით უნდა ვიყო თბილისში, საქმე მაქვს. ბავშვი უნდა ვნახო, რა ხო იცით? ბიჭო, რავი, უკეთ იცი. შენი მესმის ძმაო ზუსტად რა და ერთი რაც კი ვიცი რომ მაგრა კი მომენატრები ჩემო სიცოცხლე კაცო მოყარულო ამ ახ სპარტაკ მეც მომენატრებით მე ეს და ესე იგი მე ჩამოვედი და თქვენ მიდიხართ რა გამოვიდა რა არის ეს ცოტა ხანი ვატოლი ცოტა ხანი მოვიხოდებით და ჩამოვალ და მოგხედავთ უყვერვას რა იასნია ორ ალბომს ჩავწერ და ეგ არის აქ ვართ რა მარტივად ვერც მაგნას, მაგრამ ეს ეგრე ვიძახდი. მე კი გავიდა რამდენი ხანი. აი ხა რა მო და კაროჩე ჩვენ წასვლას და ჩვენ დარჩენას გაუმარჯოს ძმაო. და ამის წასვლას ეგ პირიქით არის შეჩემა, ანუ ეგ ჩვენ წასვლას და ამის დარჩენას როგორ პირიქით ხდება, ხო? ხო, ეს მიდის ჩვენ წასვლას და ამის დარჩენას გაუმარჯოს. რა ვთქვი სხვა შეჩემა. და პირიქით არის ბიჭო, რა გჭირს? ეგ ვთქვი მერე ბიჭო, რა პირიქით არის? ვაფშე რა ყველა სიტყვაზე მე. შენ რა თქვი ახლა? რა გინდა ბიჭო, რა ყველა სიტყვაზე მე. არა, ნორმალურად ხო ვიძახი რაღაცა. ხო და გაგვიმარჯოს. ჯიგარი ხარ ზაკა, ჯიგარი ხარ. აი. ჯიგარი ხარ ზაკა, ზუკა რა ქვია? ბიჭო, ჩვენ ურჩებით და ის მიდის თბილისში. ხო და ეგ მაგას ვამბობ, მერე რა გინდა? აუ ზუკა, ნუ გამიტრაკე ეხლა. სირცხული ხარ, კაცი. თბილისამდე გზას მილოცავს კაცი, რა გინდა? რა გინდა ბიჭო, ე. მაგარი წაყარეს. Hello. How much to Tbilisi? No, Tbilisi, no. რატო no? აუ, ეხა იმას გააჩნია. No. Hello. Hello, I'm going to Tbilisi. Yes, me to Tbilisi. May I sit? Thank you, thank you. ვიღაც ძალიან ცუდი კაცი ჩავიჯდა. I was in America. Where are you from? I'm from Belgium. Go, go. Like Batumi? Yes, yes. Go. Are you good? Fine. I'm fine. Go, go. Don't have? I think you are not good. ნუ დამტანჯე რა ძმაო, პროსტო იარე რა თბილისისკენ რა. ქართველი ხარ? ქართველი ვარ, ქართველი თბილისისკენ იარე რა ძმაო რა პროსტო რა. რა გჭირს ძმაო, დაჭრილი? არაფერია რა. რა არაფერი, იბრიდები თო წამოსავანტყოფოში მიკი. ბიჭო შენ ქართული არ გესმის? წინი არ მეთქი და ხმა აღარ ამოიგო, თორე გაგიხვიდე შუბლი ბიჭო. მა ხო აი ჩავედი. ჩემი ტიპს შეუკიკინეს იმენა ბიჭო. მაგარი ყოფილა ეს ბათუმი, ა? იმენა დასდევენ ბრატ ვატოს. პირველად გადმოახვიე ბექა. მოგსა ბრატ. ბექა გადმოახვიე. ეს რა დებილი. აუ რა მაგარი ყოფილა ეს ბათუმი, ა? რა იყო ბიჭო პირველად რა? პირველად ვარ, აბა მე რამდენი ვარ? რა თავს მაცოდებ შენი დედა მოყვა რა? ბავშვობაში არ ყავდი დამოყვა. მაცოდებ შენი დედა მოყვა. რა ბავშვობაში ყავდი ბიჭო, ერთ ეგ ვაფშე ქობულეთი იყო თან 10-12 წლის ვიყავი ეგ. რამე პრეტენზიები გაქვს შეჩემი? აუ შე რამე პრეტენზიები გაქვს შეჩემი, ყველა საყვარელი კაცი. მეშვი. მაგრა დააჭრა. თემოჩკა გინაო? ბიჭო. ხო. წამოეხლა. ავიდეთ, ცოტა დავისვენოთ, გამოვიცვალოთ, რაღაცა მოვიხოდოთ და რაღაცა მოვიფიქროთ, ხო? ბიჭო, მე დილით ვიბანავე. დავაი. ხოძე ვარ და თქვენ მოწესრიგეთ და გავისეინებ და დამეწიეთ რა. დილით ვიბანავე. დამარეკინე რა ერთი რა. ალო, მე ვარ მე. კარგად ვარ. კარგად ვარ. ხო რა ვიცი, ვერ დაგირეკეთ, რო ჩამოვალ აგიხსნი, რაღაც საქმეები მქონდა. ბავშვი როგორ არის? კაი. კაი, მალე გნახავთ. გოცნი. ო მე ვარ ბიჭო, მე ვარ. მომისმინე. ო მომისმინე, დავტყდი და გზაში ვარ ეხლა. რო ჩამოვალ თბილისის შემოსასვლელთან დამხვდით. ხო მე დაგირეკავთ. მე თვითონ დაგირეკავთ ბიჭო. კაი. ცოლშვილიანი ხარ? კი. მაგრამ რა მაგრამ? დაშორებულები ვართ. ვცდილობ რომ შევრიგდეთ რა. გამომართვე. რატო დაშორდით? დიდი ხანი არ ვიყავი აქეთ და აირია რა ყველაფერი როგორც ხდება ხოლმე. მესმის. შენც დაოჯახებული ხარ, როგორც ვიყავ. შენ წინ იყურე. ხო იცი, იმიტომ მიყვარხარ, რომ სერიოზული ბიჭი ხარ და ბიჭო, ესე იგი მამა შენი ბიჭო, მამა ჩემი არ წამომყვა რა, კაროჩე რაღაცა ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ რა კარგი, აბა თქვენ იცით, ბიჭები მომიკითხე რა. კაი, დავაი ტოლიკ და მოგესვიაზები რა, მოვახერხებ თუ არა ეგრევე. დავაი. ელა რა. ტოლიკა მოგიკითხა. აქედანაც დიდი სიყვარულით. რა არის ბიჭო, ეს ვაფშე რაზე დავსვით რო? მე რავი, მართლა სად გააძრე რა არის? შეჩემ არ ავილეწოთ ეხა სადმე თო. ჯერ ეს ერთი ჯანმრთელობა პირველი წესია და მეორე წესია რომ გოგოების ყურადღებას უფრო ვიქცევთ და დღეს ღამე ჩვენია. რა წესი, რას ვიქცევთ? სხვანაირად მივიქციოთ, ბიჭო, ბათუმში ვარ, შეხედე რამდენი ზავიძენია რაღაცა. ბიჭო, ბარები, რესტორნები, სადმე შევაჭრათ და ეგრევე. რა რესტორანი არა, დავლი დალალე შეჩემა მაიცა რა. ეხა მომისმინეთ. ხო. იახტა. ნაშემი, შამპანური და შევბერო შეჩემა ნორმალურად. დავაი! ეგ პონტი იქნება? ქუჩურია და 2013. ოჩი. ეს რა ხდება? ბიჭო, მომისმინე. ეხლა ამათ ჩემზე ეტყვი ტურისტიაო, თორე ყველა ტყვიას გაგარჭომ, გაიგე ბიჭო? გავიგე, ხო. გაჩირი. არ იმჩარ. მოგესალმებით კაპიტანი ჯაფარიძე. თქვენ საბუთებს წარმოადგენთ. გამარჯობა. გამარჯობა. მშვიდობა. ყველა მანქანას ვამოწმებთ და. რატომ მოხდა რამე? ძარცვა იყო და. Hello. Any problem? ეს ვინ არის? ეს ტურისტია თბილისში მიყავს. Yes, I'm tourist. კარგით, მიბრძანდით. Thank you. Thank you. Bye. ეს რა ყლეობა ყოფილა ბიჭო? აუ მოგიტყანთი იახტა და აბა რა გეგონა შეჩევა, მე თავიდან ეგრე იცის, მაგრამ მერე შეეჩვევი რა მოიხოდები. სატო შეხედე რა კაი ივენთია, ავიდეთ, რაღაცა კაი გულაობაა. არა ბიჭო, სად უნდა ავიდე, წავედით აქედან. წავედით აქედან. ბიჭო, სად უნდა წახვიდე ზღვაში? სუკა. სამი გოგო არიან მარტო. სამი გოგო არიან მარტო. რა? სამი გოგო არიან მარტო. რა? სამი გოგო არიან მარტო შეჩემ. სამიანზე დავდო? სამი გოგო არიან მარტო. სამი. მიდი მოვალ. ჰა, აბა რას იზავ ეხა შეჩემ მაგ დარჩები? ჰა. ნო, კაი, ცოტა ხნით ავიდეთ რა. დავაი. ესე რა მომწონ ხარ, მოიხოდები შეჩემა. კარგზე იფიქრე. მიდი რამეზე კარგზე იფიქრე. ვა. რაო, რა მითხარი, საიდან მოვდივარო? ბათუმიდან მოვდივარ. არა ბიჭო, სადღაც ვიყავიო და ამერიაო ოჯახშიო და რაღაც მეუბნებოდი. ჯერ ევროპაში, მერე ამერიკაში. ძირითადად როკებზე რა. უყურე შენ. მესმის ძმაო შენი. ხო, მივხვდი რომ გესმის. მოდი რა, არ გინდა, ჩაიდე რა, ეგი არ არის ძმაო. ისედაც თბილისისკენ მივდიოდი, წაგიყვან კაცურად. ცუდად ხარ? არაფერია. გაუძლებ. ეხლა ჩამახუტა ერთი წუთი ჩემ ოჯახს და მერე ყველაფერს გაუძლებ. ცოტაც და. ისე რამდენი ხანი იჯექი? ბევრი. შენ რამდენი ხანია ზიხარ ტაქსზე? შენ ხარ ჩემი პირველი კლიენტი. რა გინდა გაგიმართლა? მაგრა გამიმართლა. გაგიმართლა. ბიჭო, ეხა ისე დავლიოთ ოღონდ რა, რომ ხვალ რავი ეხა წავიდეთ და წასვლის თავი გქონდეს შეშემა რა. ხო, იასნია ბიჭო. თან ბოლომდეც არ მოთხრა ფული რა, როგორც იქ რაღაცა ხო გვინდა. საქმე გვაქვს ბიჭო, ამ ხელა რა საქმე. ცოტა დავლიოთ რა. ცოტა შეიძლება, დავაი. გაგვიმარჯოს. ხო, გაგვიმარჯოს, აბა. გაგვიმარჯოს. კარგი დღე. დედამიწას გაუმარჯოს. დედამიწას გაუმარჯოს. რომელიც ბრუნავს და ჩვენ ერთმანეთს გვახვედრებს. ბატონო, დაიწყო. არა, შეჩემა ვინმე არ მიგვასწროს იმათთან მაინც არა. გაუმარჯოს, ძმაო. ნელა ბიჭო. ერთი კითხვა, აი გოგობის მეუღლე შენ ხო არა ხარ? აუ ჯიგარი ხარ, ჯიგარი. კაროჩე გაუმარჯოს. ბაზარი არა. ლონგ აისლენდი ხო არ გაგისწორდება? რა? ლონგ აისლენდი რო ერთმანეთს შევიძინოთ. ლონგ აისლენდი მიყვარს. გამარჯობა გოგოებო, მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. ძალიან თესლი პლანი მაქვს და არ გაგისწორდება. გამარჯობა, მოსაწევზე დაგპატიჟებდათ კაცი, ხო არ გესიამოვნებათ? მოსაწევი შეიძლება. ო და ვაფშე ყველაფერი შეიძლება ჩვენთვის დღეს. და 80000 გავუწიეთ ბარიგებს. ვაიმე ეს დედა მოტყნული გავიგე, შევწდი მართალია. არა, არ ესმის, აზრი არ არის. გამოჭერა რო იციან ხოლმე. რო გამოგიჭერან ხოლმე, რა ნერვების მომშლელები არიან. და რას ვერ ვიტან, იცი, აი პაუზას რო აიღებენ ხოლმე ზოგჯერ. უტექსტოდ რომ გეჩხუბებიან ესე გამჭოლი მზერით. ურა ნერვების მომშლელები არიან. აი ამ დროს მიჩემნია რაღაცა მეჩხუბოს, რაღაცა დამარცხა. ეს ძალიან მაგარი მსახიობია. არა, დუმს. მაგიჟებენ მაგ დროს რა, მაგრამ იცი რა არის, აი ხო ტვინს გვიბურღავენ, ხო სისხლს გვიშლობენ. ხო ნერვებს გვიშლიან. მაინც მაგათ ვენაცვალე რა. აბა რა. მაინც მაგათ ვენაცვალე. ბაზარი არა. არა. მაინც შენ რო ხარ დამნაშავე? ყოველთვის ყველაფერში არ არსებობს. აბა თვითონ ხო არ იქნებიან დამნაშავე, რა თქმა უნდა. ჯაბრად. ხო, დაძაღას. მე უმნებოდი რაღაცა გარაჟის მოხოდვა მინდაო. ხო გეუბნები, აი ბავშვობიდან რაც არის ეგ მინდა რა. საკუთარი პროფილაქტიკა. ერთი ბოქსით ან რამე დიდი კი არა, ერთი ბოქსი, ერთი მაქანა რო შევიდეს რა. აი ძალიან მალე მექნება საკუთარი ავტომომსახურება უეჭველი. აი მაგისთვის ტაქსაობ, ეხლა ფულს ვაგროვებ. ჩემი ძმა. აქ ხარ? ძმურად ძალიან გთხოვ რა. თუ რაიმე მომივიდა ეს ჩანთა ჩემებს მიუტანე. კი, გავიგე ჩემო ძმაო. ცუდად არის ჩემი შვილი. გავიგე მაგაზე ნუ ნერვიულო. სხვა გზა არ მქონდა გესმის? შენ არ ინერვიულო რა, გაუძელი, ცოტაც გაუძელი რა, ცოტაც. ძმურად. არ ინერვიულო, გაუძელი ცოტაც, ჩემო ძმაო, მესმის შენი მდგომარეობა. კიდე კაი გიპოვე და მყავ ხარ აწია. უეჭველი არ გინდა? ერთი დაპასი. უეჭველი არ გინდა დაბრედი. მოსაკაიბო და აუ, ბაიცა. თითქოს აქ არც არაფერი არ იყოს, ანუ შენ არ ეხო სიბნელე მაგანა. ხო ბატო. ალო ზუკა. ვინმე შინაური ექიმის ნომერი არ იცი? სანჩო შეჩემა. რა ხდება მშვიდობა? არა ბიჭო, რა მშვიდობა. ვიღაცა ყაჩაღი ჩამიჯდა მანქანაში ბათუმი თბილისი გზას ტვოლი მედო თავზე გავგიჟდი ძმაო. ამას მაგნახლეზე გიდია რა ტვოლი ამას ატვალიერებს. ხო? ბიჭო, მაიცა ზაკას გაბაჟებ რაღაცა არ მესმის ეხა და ზაკა. ნელა ფრთხილა. მაიცა. ზაკა. ხო. ბატონო შეჩემა. აუ. ერთი ნაპასი. ო ბატო. რა გაგისწორ? როგორ ჩახვედი შეჩე? მე მგონი ტრუპი მიწევს მანქანაში შეჩემა რა. რასაკაი? რას იძახი ბიჭო, ფრთხილად. ყველაფერი მაგრად არის. მიდი წავედი მე ექიმის ნომერი მინდოდა რა. აუ, კაროჩე, არაფერზე არ ინერვიულო და რო ჩამოვალ, ვაფშე ყველაფერს მოვაგვარებ, ბიჭო. თითქოს ეს არის რა. კაროჩე, რა ჩემი ძმა კაცი იყო რა, ვიღაცა დაჭრა და აქ. ვეღარ იცმენ ჩემო სიყვარულო, ჰა? ოხჩი. აუ, რა ხდება? მოიწავლე ჩემო სიყვარულო. ბიჭო, რა გამიტრაკეთ საქმე რა? ვეტერინარი ვარ, არა ვარ ექიმი, არა. გავიგე, სანჩო, გავიგე, მაგრამ სხვა პონტი არ არის შენ უნდა მიხედო. საავადმყოფოში წაიყვანე ექიმთან. არა, სანჩო, მოდი რა. ბიჭო, ძებნილი ხო არ არის რა ძებნილი, თო? ხო არ მშარავ, თო? რას გშარავ? დაიცალა კაცი სისხლისგან, სანჩო, მოდი რა. იობანავროს. მოკიდე ფეხებში ხელი. ჯიგარი ხარ. ჭრილობა გაქვს, ჭრილობა გაქვს. შვიდათ, ეს სანჩოა ჩვენი ძმა. თბილისში ვართ, ჩამოვედით. ჭრილობა გაქვს, ნაკერები გადოს. ეს გამიკერე? კი. სანჩო. ჩა. აგერ არის ჩანთა ძმაო. შვიდად. მადლობთ, ექიმო. გაიხარე ძმაო, ექიმი არა ვარ, ვეტერინარი ვარ. მაგრამ არ ინერვიულობ, არ გაკეთებული. და მარე კიდე ერთი. მოიცა, ერთი წუთი. მოდი, მოდი. მოდი. ამას უეჭველი მაგარი მაყუთი უდევს და ამას მოხოდავს მაგრად ვატოს. ალო, მე ვარ. ჩამოვედი ხო, მომისმინე. ეხლა მოგწერთ სადაც ვარ და ერთ წამში აქ გაჩნდით, გაიგე? აი, მოგწერთ ეხლა. ძმებო, მე უნდა წავიდე. არა, ვერ წახვალ თო. ძმაო, ერთ სამი დღე უნდა მაგ საქმეს. ძმებო, მომისმინეთ, მე უნდა წავიდე ყველა პონჩში. მისამართი მითხარი რა. ღამის უბანი. მოიცა მე მივწერ, მომეცი რა. ჯიგარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა ძმაო. ყველაფრისათვის ძალიან დიდი მადლობა. აიღან. მადლობის ნიშნად რაღაც მინდა რომ მოგცე. არა, ძმაო, ვერავინ. რატო მომისმინე? ეს ფული უნდა გამომართო. არა მე. უარს არ მივიღებ. აქ იმდენია რომ იმ ექიმია თუ ვეტერინარი კარგ პატივს ცემ. შენს პროფილაქტიკასაც მოხოდავ. ბედნიერად. სახელი მაინც მითხარი შენი რა. რა მნიშვნელობა აქვს? სანთელ საკმეველი თავის გზას არ დაკარგავსო. ნათქვამია. ბედნიერად. ჯიგარი და ვა, რა ხდება ბრატ? ეს პირადობები და ბათუმში ჩამოთრეული აღარ გნახოთ თქვენ ზირკლებო. და წვეთი აღარ დალიოთ. მადლობა. ზირკლებ. აი მე რა ცუდად ვარ ჩემით. აუ სპარტაკას კიდე გათიშული აქვს ბიჭო, აი სად წავიდა ეს კაცი? სადაა სპარტაკა? ვაფშე არ მახსოვს, სად დავტოვე, ვაფშე რა მოხდა, აი არაფერი არ მახსოვს რა. ბოლოს სად ვიყავით გახსოვს? განყოფილებაში შეჩემა ვერ ნახე სად იყავი ბოლო. მანამდე ბიჭო, მანამდე სანამ დაგვიჭერდნენ. ვაფშე არ მახსოვს მეთქი ბიჭო, არაფერი. ერთი ის მახსოვს, რომ სანაპიროზე რო სვავდით ბიჭო, ხო სამივე ვიყავით სანაპიროზე შეჩემა. ხიდზე ბიჭო. ბიჭო, აი ეს ადგილი არ გახსოვს? ამ ხიდზე ვსვავდით. აუ არ მახსოვს. კი, აქ ვსვავდით. სასმელი რო გაგვითავდა შეჩემა. უთავი მისკდება სად დაგდია რა. ბიჭო და მერე სპარტაკა იყო აქეთ ნაპირთან. ხო. მაინც აქეთ. ხადავ. სპარტაკ! ბიჭო, სპარტაკ, ამას შეხედე, შეჩემა. სპარტაკ! სპარტაკ! ცოცხალი ხარ შეჩემა. სად მიდიხარ, შე ხო არ. ბიჭო, რა შვები შეჩემა? ბიჭო, საკა! საკა! სპარტაკ შეჩემა! სპარტაკ ბიჭო, სპარტაკ! სპარტაკ რა მივიდა შეჩემა? ვერ გაიგე? ზინა! ძინა. აა, ნელა ბიჭო რა. ეს ხურყლე ნახე რა ბიჭო. ეს გამომართვია რა. აუ, ვაჭ არ უნდა გადამერჩინე, იქ უნდა ჩამეხრჩე რა. გამომართვი რა ბიჭო რა. სკვნილიც მომე. მაგრა კი მტკივა ისე შენ ძმობას. ბიჭო, ეს მართლა რა არის? ან რასაყური ჭრილობა ხელი ბიჭო. ეს როდის მოასწარეთ, ა? ო, ვითომ არ გახსოვს რა. რა უნდა მახსოვდეს? დიდი სპარტაკ გაუძელი, ბიჭო, ცოტა ძალიან მაგაუძელი. მოხდება, ზაკა. შანსი არაა, ბიჭო, მე მაგას არ გეტყოდი. ო, კაი, კაი. კარიგა, ბიჭო, კარიგა, ბიჭო, ეგ არ გააკეთე. ეგ არ გააკეთო, ბიჭო. მაიცა, ბიჭო, კაცს ეგრე უნდა, მაცადე ეხა. ორივეს დაგპირდო. დამშველი. აა, დაშრი. ძალიან მაგრადაა გადაღებული. ვაფშე ძმობას გაფიცე. ბიჭო, შენ ხო ხიდზე ვსვავდით. შენ რასაც ფიქრობ ჩემზე და მე რასაც ფიქრობ შენზე აი ამ წუთში. მაგას გაუმარჯოს შენ დედამიწელო შენ. მე კი მაგინე. მეთქი მაგინებდი შენ ჩემ. რა ბიჭო. დედამიწელებს გაუმარჯოს. ეი! სპარტაკ, ვაშე ბიჭო შენ შეხო. რა გააკეთე ბიჭო? არაფერი, მე მივჟდე ბიჭო ცოტას და რა გააკეთე ბიჭო? შენ რა იყო ჩეჩემა დალიე რაღაცა სულ რომ ემაბაზრებ. ჯერ ცარიელი ბოთლია ბიჭო, ეს რა გამოგიცლია შენ ჩემა და მე კიდევ ლიო. მე ეხა გამეხსნა ბიჭო, შენ შიქ ხო არა გაქვს? დავლიოთ მაგის დედაზე შევეცი, მისმის? წავა მაღაზიაში მაშინ. წავედით მაღაზიაში. წავა მაღაზიაში. წამო მაღაზიაში. სპარტაკ! წამო მაღაზიაში ბიჭო! ბიჭო, მიდი და დაგეწევით რა. რას დაგვეწევი? ესე მან არ დაჯდე ბიჭო, ნაპირთან დაჯექი, ე არ დასველდე ბიჭო. მადლობა ზუკა. არც მანდ დაუჭერი. აუ, სად დაგვიჭირეს ვაფშე არ მახსოვს რა. მეც მაგას ვიძახი ბიჭო. მაიცა მამალაძე ვეძახ. ალო. ხო ძმაო, აი პორტისკენ მოვდივარ, სად მოვიდე აბა? კაი, კაი. რატო დაგვიჭირეს რა? თქვენ ძალიან უხდებით ერთ. აგერ არის წამო. აგერ არის კი არა ბიჭო, ჩანთები როგორ დაუკარგეთ, ღადაობ შენ. გამარჯობა. გაგვეხარდა. ბიჭო, რამდენი სასტუმროა ეხა, მე ვერ დავიმახსოვრე ძმაო, რომელშია და დაგემახსოვრებინა შენ, თუ რა გამითო. მე რატო უნდა დავემახსოვრებინა? აი მე რატო უნდა დავემახსოვრებინა? რატო და იმიტომ. სპარტაკა როგორ ქალებზე არ ნერვიულობთ. გამარჯობა. გამარჯობათ ბიჭებო, გამარჯობათ. სასიამოვნო. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობა ზაკა. მე მურთაზი ვარ მამალაძე, თქვენ გენაცვალეთ. ერთი წუთით რა. მე შემოგლებთ ეხლავე. მოგაქცევთ ყურადღებას. დიახ, ქალბატონო ცისანა. მოდივარ, კი მოდივარ. ბიჭებო, ასად არ წახვიდეთ რა. აქ იყავით, აი ამათთან ერთად. ყველა ერთად იყავით და მოვალ. ჩემი ბრატი გაიჩინა. შენ რა გჭირს, შენ კიდე რას გავხარ? შენ ჩემ ერთი ნაპასი გეხია და შემეშვი რა დავისვენებ იქ ემრიელად. გემზე? ხო გემზე დაისვენე. აქ საიდან? რა ვიხევი. აა გაიცანი ჩემი ბრატი რა. ზუკა ძმა. სპარტაკი. ზუკა ძმა. ზაკა. აჰა, ესე იგი იხევით. ჩემი ძმა, სიგარეტი ხო არა გაქვს? ოპა. ხო, შენც ამერიკაში? კი. აქ გამომაკლებს. ეს გავიგები. აუ, ჩემი. ერთ სეზონში ჩაადია მთელი ქართული რეალობა. აა, გამომაკლებს. მეგობარო, ერთი წამით უკაცრავად. ბიჭო. ხო. შენ ის არა ხარ? ვინ ის? რეპერი. რეპს რო კითხულობდი ადრე. ხო, რეპერი ვარ, ბაზარი არა. აუ, მოდი რა ძმურათ რა, სურათი მინდა შენ. ბიჭო, ძალიან და გაიხარე. მიდი რა ერთ სურათი გადავიღოთ. ბაზარი არაა, თო, დავაი. აბა. დავაი. ვა, შენ გაიხარე, ჩემო ძმო. წამოდავეწიო. ამდენი ხანია, ბიჭო. გაიხარე. გისმენ და შემოგევლე ძმაო. ძლივს რა და რა უნდა მეთქვა კიდე? ხო. იმალამოს ეფექტი აქვს. ეს რა არის, ბიჭო? რაც არის ეგ არის, ბიჭო, რა გავაკეთო, რა გამიტრაკე საქმე, თო? ეთქვა მერე ძმაო იმას, რა რავი ეხა, რა რამდენი ხანი. დროა რა უკვე რა. აა წავედის, ამბობდა. აუ ერთი იქ ჩამაღწევინა რა, კაროჩი. კაროჩე, რა რა ხდება, ჩემ კონტეინერი გაგზავნია ძმა? ხო? აკი გემით მიდივართო, ჰა? გემით მიდიხარ, აბა რით მიდიხარ? ამ კონტეინერს აიღებენ და დადებენ გემზე. ისე რო იცოდე, ეს კონტეინერი აქ რაც კონტეინერებია, ყველაზე საუკეთესო. ძმაო, მე დავიღჩობი აქ, რაიმე არ შემიძლია. მოიცა ძმაო, მომისმინე. ყველამ ხო ვიცოდით, რომ ადვილი გზა არ გექნებოდა. ის გამო რა თქვა, მაინც არ გაიგია შეკაი კაცო. ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფიაო, ა? სამაგიეროდ თქვენ ამერიკული ოცნება გელოდებათ. ამერიკული. და ბევრი მაწონი. ხო, მაწონი. და ეხა პრაქტიკაში მსხვერპლი ყოლიათ, რო ვიცოდი. აი, ბიჭო, აი, შემოდი რა, ნუ ტირიხარ რა, გაჩე. ისე ეს მაწონი შეიძლება რომ ჭამო? მირთვით რამდენიც გინდა, ნატურალურია. ამბობენ კუჭნაწლავის მოქმედებას უხდებაო. მიყვარხართ. აბა, თქვენ იცით, ძმებო. თქვენ იცით რა, კარგად. ე, რა ჩვენ ვიცით, სად მიდიხარ, თო? გოგიტასგან ვიცი რომ შენც მოდიხარ, თო. მოკლედ, გუშინ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი ტრაგედია მოხდა. უნდა გამიგოთ ხალხო რა. შეხვიდეთ ჩემ მდგომარეობაში. ჩემი ცოლის ძმა გარდაიცვალა. ყველაფერი მოგვარებულია. რუმინეთში ჩვენი კაცი დაგვხვდებათ, ის გაგიღებთ კარებს და მოხედავთ ატიდო თავიდან ბოლომდე. არაფერი არ გექნებათ სანერვიულო, თავიდან ბოლომდე ის კაცი მოხედავთ. რა გავაკეთე? რა კაცი, კარგით რა, მის არის, მკვდარი არ ყოლიათ. კაი, ერთი წუთი რა. არაფერი არ გაქვთ სანერვიულო რა. ერთი წამი რა, ტოლიკა შინაური არავინ არ გაგაჩერებთ. გაუგოთ, კაროჩი. ტოლიკა ვინ ჩემ ფეხები ერთი ამიხსენი რა. ო ბატონო, დედის ტოლა გამიგზანდები და დამშვიდი ცოტა რა. ერთად უნდა ვიმგზავროთ. მე არ ვიყო მურთას მამალაძე. თქვენ თუ საერთოდ რამე გქონდეთ ხალხო სანერვიულო რა. არაფერი არ გაგიჭირდება. წავედი. მაპატიეთ რა. არ ინერვიულო. რა არ ვინერვიულოთ? კარგად იყავით. ვიცი, სხვა რა გზაა, აბა ალივედერჩი! აი რა, ეხა თუ ვინმე ჩასვლა უნდა ჩავიდეს რა. თუ ვინმე ჩასვლა უნდა ჩავიდესო ძმა. ვისაც არ უნდა ჩავიდეს რა ვაფშე. აი ხა. ოპა. თუ ეს რა ქენი, თო რა გააკეთე? აუ, ბოდიში რა. ეხი მიერთხა ეხა ძალიან. ამის შემთხვევით მოუვიდა ძალით ხო არ უნდოდა თო. კანიბალი. კარგი. არჩი. კარგით რა. აუ ეს გემზე როდის დაგვდებენ? ბიჭო რა რა ხდება? რამდენი ხანი უნდა? მაწონე ხო არ გესიამოვნებათ რაღაცა. ხა გავკიშდები. ენერგიაცაც დავყარე. რა მაწონე ხა გააჯვი აქედან რა, ვის აქვს შენი მაწონის ნერვი ახლა? ხართ აგრესიულები რა, ვიცი რა გითხარით, მაწონე გითხარით. აქ რა ხდება? გამარჯობა, რა ხდება? რა ხდება და თქვენ გედებათ ბრალი საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მცდელობის გამო? რაღაც გეშლება. რა გვეშლება? ჩვენ ანსამბლი ვართ, თო? ანსამბლი. დაკავეთ სულ ყველა. დაკავეთ სულ ყველა. ანსამბლი ვართ. შო მორჩა ძმაო, ტოლიკ მაყუთი მე მაქვს მე. ძალიან კარგი. ხო და ეხლა მაგ ხელი არ დააკარო, თორე მოგიტყნავ მაგ ხელებს ბიჭო, ხო გაიგე? კარგი რა, ტოლიკ არ აქვს ცხენია. კაროჩე ეხლა ჩემს სიძეს ვნახავ და ეგრევე შენსკენ მოვდივარ. კაი, გელოდები, მიდი. ბიჭო ისე მაქეთ რა ამინდია თო თურქეთში? რავი, ორი წელია აქ ვარ და კარგი ამინდი არ მინახია ამ ქვეყანაში. თურქეთია რა. ბიჭო და მაყუთი ბლომად შეიკრა? კი ძმაო, კაროჩე, ძალიან მაგრა შეუსრულე ძმაო, აი ძალიან. შო, მოვდივარ რა, უკვე შენსკენ ავარ. შო. წავედით. წავედით. აყირა უფრო ჭამრად. არ მამამისი სიტყვები წარმომიდგენია რომ აბა რა გეგონა თქვენი დედა გასწორა მაგრა საღოლ. აღწერაში იქნება უსაშველოების არხი ეს ვიდეო. გადადით, დაულაიქეთ, არხი გამოიწერეთ და დალაიქეთ აქაც და იგი და იგი. კარგად იყავით და დროებით შემდეგ რეაქტებამდე. პაკა.